Morgen salut, c'est complètement bon. T'es mon game, mais t'as maîtrisé le mot qui est interact survivals. C'est que let's play, je me gobre bon. C'est une vidéo aussi. Je suis cherché, tu vois, ak, et c'est que tu m'as dit, tu m'as dit, tu m'as dit, es mejor ser soldado y tre, mindo de la cama que te pilla, macram, no era tan tore, da tres rauches, este bro, tu mejor ser tu sota kawa que to, da la wiki de la gata bim, la sotua tao mato ak, da iwa en da la mejor ser tu se mindo kawa que to, hay ningún tao y tre pi hay, ak tao y tre, patara la wiki salen, oh, chamo guante, da wiki to. Haideți, să le și eu puteam să ce nu sunt Yangi. Zidele. Zviangi, măcar să fel mă upite. Și eu zvingesc, romel să ctațura, o să dați da. În ahevrat, și cu ce am agredeț, ies... Sahli era... Iuit, urața, al moglet. Cine a vrut? Da, nu mă gândi. Uite, pe urmă materialele, nu și abitli au pe cava că tot dacă puteți să-i modul să și eu ceamut să-i băli cum și am să-i țarugot ac da cartofil cartoșca și o pe zilot ajac ușat da al cuina mai scrie au văzut cartofile al form al aha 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 ali ar ahla Ах, Моди бойчрат. Чуэн хэм. Мэсэ сасэдац ичрэва, ату? Ага. Асэдац ичрэва. Турах тэг. А, карто ша ауэрэд. Мэмолчрат, бойчрат. Сэц ас... Ау! Шэм тхоэд, исэц бойчрэвэд, карген апшавс. Карген актавл котхоэд. Мэц, ეს იქე. ხო. მოდი დავუკოთ ახლა აი ეს. ესე. მოდი შეგიხსნით მეგობრებო რეკლამა ჩაირთო და ამიტომ გამიწყდა ვიდეო, მოდი ინტენსივ გამოვთავ ახლა. ხო. კარგი, მოდი გავაგრძელოთ შენი საქმე, ის ამოვჭერი მანო ვიდეო და აი ვაგრძელოთ ისე შენ გეიმპლეი. ესე მეორე სართული მოდი დავიწყოთ. მოდი ეს ცოტა ავადიდოთ, მოდი. ავადიდოთ. თუ ამით. სამი. მოდით ეს ცოტა ასე ავადიდოთ. აი ესე. ესე, აი ესე. ესე, ესე. ესე, ესე. ესე და ასე. ახლა აი ესე. ესე. ასე ავადიდოთ. ესენი. მეც სწორად ვაკეთებ, თორე ეს სწორად თორ გავაკეთეთ, აი ამას ვიღარ ვაკეთებ, თან განახთ ხა აი ხობეს. ხობერა. მოდი ეს პირველ სართულზე არ გვინდა. თუ გავაკეთოთ. რა. გავაკეთოთ. მოდი
რატომაც რა თუ აო ზვიგენი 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 ვირაფლით ვერ მოვკარდი რა. კარგი, მოდი ავიდეთ ახლა მეორე სართულზე და დავამატოთ ისინი ოხ ცუკუპერძე. ახლა ავიდეთ სემთ. კარგი, აქ დავამატოთ მეგობრებო ისინი. ასე. აჰა, აქეთ გავიდეთ კიდევ. ასე. ესე. მოტავაც არა გავაკეთოთ. ბევრი შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, აი ნახეთ. ძალიან ბევრი ხეები მაქვს, ამიტომ მოდი გავაკეთოთ დიდი, მოტავაც არა. ასე. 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 ნუ გავაკეთოთ კლიარად ეს გადავხუროთ. კიდევ 90 შეიძლება გავაკეთოთ და რა თქმა უნდა გავაკეთოთ. თუმცა არა. გადავხუროთ აი ესე. შეიძლება ასე მოდი ერთი კიდე გავაკეთოთ აი ასე. ერთიც მოდი ასე გავაკეთოთ და მე ჩავიდეთ და კიდე რა სინახლეები დავკრაფტოთ და კიდე რეკლამა მოკლეთ. ჩანდაა. ნუ ეს რეკლამები ძალიან მიშლის ხერს მეგობრებო. რომ რას ვიზამთ? სამწუხაროდ. ზემოთ მე აი ვარ ხავაკეთი რა კალკად მოიფიქრე ამას და რა ვიცი. კარგი გოგო იყოს ახლა ეს ასე. მე მო საკმარისი არის. თუ ასე მივიდეთ ბოლომდე. ნუ ბოლომდე. აა, და ბოლომდე. აი საკმარისი არის ეს ახლა მე მგონი. მე მინდა. კარგი, ეს გადაიხურა ზემოთ. ისე მოდი ახლა სინახლეები დავკრაფტოთ მეგობრებო, რომ კარგად გავანათოთ ჩვენი ასე ვთქვათ ტივი. რა ვიცი. მოკლედ ხო აქ რა გვინდა კრაფტინგში. ესე იგი ჩვენ გვინდა ნატურები, რომელი არის ნატურები? ეს თუ ეს? აა, ეს არის. კარგი, ეს გვინდა ბევრი. რატომაც არა გავაკეთოთ. ერთი გავაკეთოთ. და ეს რამდენს გაკეთება შეგვიძლია? 1 2 3 4. ო, კარგად გავაკეთე. კარგი. გვიყოფ ამ მე მგონი. კარგი, ავიღოთ ახლა ხო სად არის ჩვენი ნატურები? 7 ცალი გავაკეთეთ მეგობრებო. მოდი ეს ავიღოთ. ამის შემდეგ ისევ გადმოვიტანოთ. ხო? ეხ გავანა დავდგათ ჩვენი ნატურები. ესე. აქ დავდგათ. ეს როგორი აიქია? ეს აქ დავდგათ სადმე. აი ასე. მთლიანი იგივე იყოს განათებული, მოდი ერთის აქ დავდგათ. ხეში ხელებზე შევიშალოთ. კარგია, ერთი ბოდი აი აქ დავდგეთ აქეთ უში. ორი წყალში. აა, მოდი ახლა ზემოთაც დავდგეთ, მაგრამ მოდი ერთიც აქ დავდგეთ ასე. აი ასე. დავა მე მოვაგდებთ, არის პრობლემა არ არის. მოდი ზემოთაც დავდგეთ, რატომაც არა. აი, აქ მოდი. დავდოთ ერთი. აი ახლა აი გეთ გადია და ერთი მოდი აი აი აი
გაჩერდი. კარგია. ისე გადავეხადე ფორმა. კარგი. კარგი. ეს ასე და ერთ მოდიკას გავწერთ. ცოტა ახეთეთ რომ გამოთებული იყოს. აი რა თქმა უნდა მაგათ ესე. ასე. აი აი აა. ეს ასე. რა თქმა უნდა გავაკეთეთ. აუ აუ აქ რამდენი რაღაცა. რამდენი რაღაც გავა არის შეგובהო. დაგჭირდება სავარაუდოდ კიდე 5 რაღაც. რამდენი რაღაც არ დაგვეტევა. უ ძალიან ძალიან ბევრი რაღაც მოდის. აი კიდევ აქ, ნუ მოკლედ, ესე მეტი არ დაგვეტევა, ამიტომ მოდი ეს შევწევთ. ესე ეს ის ავიღოთ. ესე მოდი ესე შევწევთ. პირამიდის და წყალი გავდივართ ესე. ავიღოთ და ხო წყალი გვინდა წყალი. ო წყალი რა გვაქვს? ხო წყალი ყოლია. ხო. ო კიდე რეკლამა. ო ნახე დედი მას როგორ ჩართული, იმიტომ რომ ვიწერ რაღაცას, ამიტომ ვერ გამოვთავ და ბოდიში გეთქვით ამ რეკლამებისთვის. მომო შემდეგ ვიდეოში აღარ იქნება რეკლამები. აი ძალიან ბევრი რეკლამებია, როცა ინტერნეტი ჩართული, ამიტომ რავი კომპლეტ. იმედია შეუძლის ეს ჩვენს თამაშს ხერ ეს დავალე. ახლა მოდი დავწოთ აი აქ ერთი. აი ესე დავწერ და აქ შევწოთ კიდევ და მოდი ასეთი ერთი მოვაგე, თანდათან კიდე გავაკეთე. და ერთ კუთხესაც კიდევა სავარაუდოდ რომ აი ეს გავაკეთეთ, რომ ეს ნიუტები ჩავდოთ ისე, თორე ძალიან ბევრი ნიუტები დაგვიგროვდა. კარგი, მოდი ესეც გავაკეთოთ. სად არის ეს? ალის ეს ხალხს გავაკეთოთ, ის გავაკეთოთ. მაგრამ ჯერჯერობით საჭირო მინდა აი ეს არის, ხო? იქ ფასერ და ერთი წყლის ჯერჯერობით ასე გავაკეთოთ ესეც. სია. კარგი. ახლა აქ დავდგავთ, მოდი. ველი, ვო, ახლა ვიდა. ახლა აი აქ შევიდეთ და სადა ბლოში იქნება. ოკი, მერე დავდგათ, მოდი ახლა დავდგათ. აი აქ როგორ დიდგა აი ესე და ერთი კიდე მე მგონი ასეთი და რა თქმა უნდა კიდე დავდგათ. კიდე გავაკეთე კი აი აქ ხო და აი ესეც აქ მივდგათ ამას გვერდით. აი ასე. მოდი ახლა ავა კარტოფილი შევწოთ. ახლა და ხო ერთი თამწლის ჭიჭელი გავაკეთე კიდევ აი ეს აი ეს დავწერთ ამას დავწერთ. აი ასე. და ცოტა წყალი ავიღოთ. ესე. ესე. და ეს წყალიც დავადოთ აი ასე. მე ვგონი კარგია, ნაკლები საჭირო შეიძლება. მოდი ერთი ყუთიც დავდგათ, მაგრამ ყუთები გჭირდება, აქ სამი ყუთი გვაქვს, მეც ვერ დავატებ. უბრალოდ მოდი ახლა ლოგინს მივიდეთ ასე თავში. თავზე მე ძალიან ბევრი ნიუტი მაქვს აქ ერთად, მაგრამ სხვა საწარმო ავიც სათავე და ეს მეგონეს უმარის და შემოვადრიალოთ. აი ეს. მე ახლა დავიდოთ აი ლოგის უკან. და კიდე შევეტრავ. ეს ავასწოროთ. აი ასე. აი ასე. მე კარგად დავდგით. კი, აი ზუსტად დავიდგე, ზუსტად დავიდგე. და მოდი აქ ჩავატოთ ჩვენ ნიუტები, თორე ძალიან ბევრი რაღაც აღვიძოდა. მოდი ავიღოთ 30-მდე. აი ასე. ესე იგი აქ რაები ჩავატოთ. მოდი ძალიან ბევრი ბაწარი გვაქვს, ამიტომ აი ეს ფოთლები ჩავაწყოთ. ასე. კიდევ ჩავაწყოთ. კიდევ მეტი რა იქნება. კარგი. კიდევ რა ჩავაწყოთ? აქ. მოდი აი ეს ჩავაწყოთ. ამდენი ანგილა. აი ასე ჩავაწყოთ. მეჩა. ხო. აი ესე.
კიდევ ხო ბაწარის ჩავაკოთ ტოკებიც აი ასე ხეებიც ჩავაწყოთ ასე და სხვა რა ჩავაწყოთ ხო კარტოფილიც ჩავაწყოთ მანდა აი ას და კიდევ რეკლამა გავიგე რა ო პროდიქტის მეგობრებო რეკლამისთვის აუხნათ. კარგი. ისას ჩავაწყოთ, ზოგ მეტი აღარიდება. კარგი. ესეც ასე. მოდი ახლა ესე რესურსები კიდევ აუ რა კარგით რა რამდენი რაღაც არის. აუ ნახეთ. ძალიან ბევრი რაღაც არის მეგობრებო. მოდი ეს გავადიდოთ ცოტა. ესე. ისე. ჩავარდი. ისე. ისე. ისე და ასე. ეს გავადიდოთ მეგობრებო და მოდი შემოვხედოთ ჩვენი პლატფორმა. კარგი, ისე. ისე. ასე. ასე და ისე ასე. მოდი ეგეც არ მინდა აქ დავხაროთ და ისა მომე დავაკლდა ის დავაკლდა კარგი ნახოთ რა რაები ჭირდება რაები დავაკლდა ესე იგი ბატრები გვაქვს ნუ ხეები დავაკლდა ესე უნდა კარგი ავიღოთ აქ ის ბევრი ხეებია ზანე ბევრი ი ავიღოთ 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 ეს ასე კარგი 15 ეს პორტფოლიო აქ კიდევ ავიღოთ იქნება ის ფიცრები არის ეს ფიცრები ავიღოთ იგი ერთად არის კიდევ რამდენიმე კარგი 26 ხალი გვაქვს 26 ხალი მე გვაქვს საკმარისია ჯერჯერობით აი მე მეტი არ ჭირდება აი აქ მეტი არ ჭირდება მაგრამ ღობეს ხო უნდა ფიცრები თორე და მე გვაქვს შენახულიც მაქვს ფიცრები ამიტომ კარგი, ფიგურა, აი ეს ასეთ ფანჯრებია. აიები რა თავის. კარგი, მოიცა აფიგურებით. ო, ეს პირიქით უნდა იყოს, კარგი და ესეც მინდა გავაკეთო. დაკე ჯერჯერობით არ მინდოდა. კარგი, მოდი მაშინ. სხვანაირად გავაკეთოთ, აი ეს, ესე ეს არის ასე. შემოვადრიალოთ. ესე იგი და გავაკეთოთ ასე. ნუ ალბათ მოდი სადოთ. კარგი, აი ხატო რა მოდი. კარგი, მოდი აბა კიდევ სხვანაირად შევადრიალოთ. აი ასე დავამაგროთ. ну а всё хорошо, Алис. Это всё, всё. Так вот я стал вот да садот, ну, ты гаготишь, ай, так. Карги чандавас. Гаготишь, всё. Всё это гаготишь, я говорю. Так, да, гаготишь, ай, вот это всё надо. Карги, вот и. А всё гаготишь, ваш. აი ეს ეს და მეთხები არ მე მგონი რა კარგი არის ლამაზი არის მე მგონი ასე რომ გავაკეთოთ კი მე მგონი აგი კარგი გამოვა მოდი ამიტომ ნახები ნახოთ ცხა შევინახეთ საკმაოდ ბევრი ხეები ახლა გვექნება სადმე ახლა რა გვაქვს ო, ესე იგი აქ არა გვაქვს მეგობრებო. ო, დაიჯერე მოკლე. აუ ეს ძალიან მაგარი სახლებია, მეგობრო, გაგიცებული შეგვიძლია ვიყიდოთ, ესე იგი მაგრამ ნუ ამის გული არა. აუ. დაც მოდი, გავაგზავნოთ. მოიწვით. ერთი. დავავიდე ხან. აუ, მოდი. ო, ეს
კარგი. ხეებს ვეძებთ ახლა ჩვენ. კარგი, მე აქ ჩავარცხოთ ახლა ხეები. ვნახოთ. აი 10 ცალი მაქვს, მაგრამ 10 ცალი. არაფერს არ მიზავს. კი, გადავიტანოთ მე. კარგი. 10 ცალი ხე არ მეყოფა არაფერში, მაგრამ აი აქ კიდევ არის ხეები. მიფიცრები. და ჩვენ ეს ვიგენი ყარებია არ გახანდა. კარგი, შემოვტრიალეთ კიდევ აქ. ნახოთ, ამ კიდევ გვაქვს ერთი ცალი იყო კიდე. ახაც მიდია მაშინ ხდება იმედი არის. იყო რამდენიმე. ახაც არის. მოდი იქო ხები ეს ფიცრები ჭირდება და არა ბატრები ძალიან ბევრი გვაქვს ამიტომ. ჯოხები ჭირდება, ფიცრები ჭირდება. ამიტომ მოდი ახლა აი ეს მოვანგეთ ეს ორი ცალი. თუ იყო მოდი იყოს თუმაც არა მე კიდე სხვა რაღაცას გავაკეთებ. ახლა კი მოდი აი ასე გავაკეთოთ ეს კიდევ. არ თქვა ხარო აქეთაც აღარ ამოდი. გადაო. ოქ დავა მეტო. ჩემი. ოგი. აუ რატო არ ამაგებს თუ? მეღადავე. აშკარად მეღადავე. ა, შემოტრიალება შემძლებია. კარგი რა. ახლა დავაკვირდით. კარგი რა, შავს. შემოტრიალება შემძლებია, მეგობრებო. ამიტომ ყველა გავაკეთე ეს ასე, მაგრამ არ აღშოს კარგი ეს ასე. და მოდი ამას ზემოთ გავაკეთე. უარყა დავარდეთ ზემოდან. აი ასე გავაკეთე აი ამას. უარ ზემოთ უფრო კარგი იქნება ეს ვიდრე ქვემოთ. კარგი. სამი ცალი შევიდა ამას. ასე. კარგია, კარგია. აუ ეს რა გავაკეთე. კარგი. ხო, ახაც გავაკეთე. მოდი. აი ასე. ასე იყოს ეს. და მეტი არ არის. აი. ხოლმე ის და აი აქ ჭირდება რამე რომ არ გადავარდეთ ასლის დროს. მოდი მოდი კიდევ რამდენიმე ხე ავიღოთ და აი შეგოსასვლელი გავაკეთოთ. ასასვლელი ეს ერთ გავაკეთოთ რომ იქეთ არ გადავარდეთ ხოლმე ასლის დროს. რომ რამდენიმე ჯოხი და ჭირდება თუ რა ჭირდება. და შეიძლება მეტი არ არის. აი მოდი აბა ნახოთ ახლა თუ გავაკეთებთ ჩაფუჩი. გადავიდეთ, აი ეს გავაკეთოთ მოდი. მოდი აქეთ არ გავაკეთდება. კარგი, მოდი ერთი ასეთი იდეა მაქვს აქ. ხო, აი ეს გავაკეთოთ. აი ასე. კიდე გავაკეთოთ აი აქ. და აი აქ. მოდი აქ ახლა გადავიდეთ. აი ეს გავაკეთოთ აქ. შემოვატრიალოთ და აი აქეთ დავდგოთ. აი ასე. ასე კარგია. და აი ასე. ესეც ასე. ვუნ კარგი არის. აი ერთხელ კიდე უნდა აი და აი ასე ავარც ისე რომ არ გადავარდებით, მე ახაც გავაკეთებ კიდე. და რა ვიცი, კარგი იქნება, ვუნ კარგი, უი, ამასობაში გოქშივებია, მეგობრებო. ავიღოთ ჩვენი საჭმელები, ჩვენი კარტოშკები, შევჭამოთ. ავიღოთ, შევჭამოთ და ეს ავიღოთ და ესეც შევჭამოთ. ახლა ეს დავადოთ, დავადოთ, დავადოთ. წყალი დავლიოთ მოდით. ისეთ. დავლიოთ, დავლიოთ. აი, თავს ადგილას. ამიტომ დავალოთ ბატონო ხარა. აი ეს ბოლომდე შევიცოთ და დავალოთ ისე ეს. ესე. და დავალოთ თავის ადგილა. კარგით. მოდი მეგობრებო, მე დღეს ამ დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონეთ ეს ვიდეო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი და თუ გინდათ უფრო მეტი გადავიღო ეს რაფტი. დამეწერთ კომენტარებში აუცილებლად და რა თქმა უნდა დალაიქეთ.
მე კი მომავალ ვიდეომდე დაგეგშვიდობებით. კარგად.